საღამომშვიდობის თქვენ უყურებთ დღის ამბებს, რომელსაც მე ჟურნალისტი ეკა მიშველაძე წარმოგიდგენთ. წყობრი ნაბიჯით რუსეთისკენ. ეს არის ის, რაშიც თანმიმდევრული, გეგმაზომიერი და პრინციპული აღმოჩნდა ქართული ოცნება. სულ რამდენიმე ნაბიჯიღა დაგვრჩა ამ ხელისუფლების პირობებში, რომ ღიად დააბრუნონ ქვეყანა რუსულ ორბიტაზე. აბა რას უნდა ნიშნავდეს სხვადასხვა დროს გაკეთებული ეს განცხადებები, რომელსაც რამდენიმე წამში მოგასმენინებთ და რომელიც დღეს პრემიერად წოდებულმა ღარიბაშვილმა ასე დააგვირგვინა. ევროპარლამენტი არ არის ჩვენი უფროსი, ჩვენი უფროსია ქართველი ხალხი, ამბობს იღ. ასე უპასუხა ვიოლა ფონ კრამონს, ევროპარლამენტარს, რომელმაც ღარიბაშვილი ტყუილში ამხილა. რაც არ გეკუთვნოდათ, იმაზე უარს ვერც სიტყვით და ვერც მიიღებდით ამ დახმარებას, რადგან არ შეასრულეთ ნაკისრი ვალდებულებებიო. განსაკუთრებულად გამორჩეული მეგობარი ქვეყნის პარლამენტის ერთ-ერთი კომიტეტის თავმჯდომარის ასეთი განცხადებები არის ყოველად მიუღებელი. მე მოუწოდებ ამ ადამიანს და მის ასე ვთქვათ მეგობრებს ჩვენი დესტრუქციულ პოზიციიდან რომ მაქსიმალურად მოკლე ვადაში დაამთავრონ ასეთი მიუღებელი განცხადებები. აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს ამ ადამიანის განცხადებები ჩემთვის პირადად და ჩვენი გუნდისთვის, ჩვენი მთავრობისთვის. დღეს როცა ვითარება ყველასთვის ხადია, ჩვენ უფლებას ვიტოვებთ აღარ დავგვაძლევთ რომ ამ აქტივების განხილვას. და მთლიანად ორიენტირდეთ რეალურ პრობლემებზე, რომელიც ჩვენს ხალხს ჩვენ ქვეყანას ატარებს. ამან გამომდინარე ჩვენ არ ვიქნება დრო დასაკარგი სამუშინარს და აბსოლუტურად არაპროდუქტიულ მოლაპარაკებებზე დასაკარგებს. 2012 წლამდე სასამართლო იყო ჩვეულებრივი პროკურატურის დანაყოფი. მე სამწუხაროდ და ძალიან მიგვირს არ მომისმენი არასოდეს არც ამერიკის, არც ევროპის კრიტიკული შენიშვნა იმდროინდელ სასამართლოს მიმართ. რაც რა თქმა უნდა სამწუხაროა. და არა ეს სამართლიანი. ევროპარლამენტარი არ არის ჩემი უფროსი. ჩვენი უფროსი არის ქართული ხალხი, ეს ერთი. მეორე, თუ მათ აინტერესებთ რეალურად საქმის ვითარებაში არხში გარკვევა, მათ უნდა გაარკვიონ და არა ზედაპირული განცხადებები აკეთონ. ქართულ ხალხსაც აინტერესებს. ეს არის ქართულ ხალხს ვეუბნები სრული პასუხის მგებლობით, რომ ევროპარლამენტარებმა არ მაინტერესებს ვინ რა თქვა. დიახ, რა თქმა უნდა, თქვენ მხოლოდ ერთი უფროსი გყავთ, უმცროსიც, მეგობარიც, პატრონიც, მბრძანებელიც, მეფეც, მამაც და ყველაფერი, ბიძინა ივანიშვილი. მისი უფროსი კი თქვენს განცხადებას უმალ რომ გამოეხმაურა და მოდით გულში ჩაგიკრათო, შემოგთავაზათ, მაგის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინია. ამ განცხადებებს იმ ქვეყნის ხელისუფლება აკეთებს 2024 წელს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის შეტანას რომ აპირებს. ეს ის შემთხვევაა სიტყვით რომ ერთს ამბობდა, საქმით საპირისპიროს ამტკიცებ. და აი ღარიბაშვილის ანტიდასავლური განცხადებები ჯერ გაციებულიც არ იყო და ჰოი საოცრებავ სად იყო სადარა სერგეი ლავროვმა დახმარების ხელი გამოგვიწოდა. თუ საქართველოს სურს რუსეთთან ურთიერთობა დაალაგოს, მოსკოვი ამისთვის მზადაა. უფრო ზუსტად კი, თუ საქართველოს მართლაც სურს რომ დასავლეთის მფარველობის შესანარჩუნებლად არ გამოიყენოს რუსული კარტი და ჩვენთან როგორც მეზობლებთან ნორმალურად იცხოვროს, ამისთვის ნებისმიერ მომენტში მზად ვართ. ასეა, როცა ერთ კარს აჯახუნებ, მეორე იღება. ოღონდ ეს მეორე კარი მონობისკენ, უფლებობისკენ, ღირსების ფეხქვეშ გათელვისკენ, საქართველოს ოკუპაციისკენ, ტერიტორიების მიტაცებისკენ, ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის მოსპობისკენ გაღებული კარია. მე არ დავიწყებ ღარიბაშვილის განცხადებების გაშიფრვას, ახსნას და გამეორებას, მთელი დღე ამაზე საუბრობს კრიტიკული მედია, მხოლოდ ერთს გკითხავთ და გეტყვით. სად უშვებთ თქვენ შვილებს უკეთესი განათლების მისაღებად? სად სწავლობენ თქვენი შვილები, თქვენებიც ქართულ ოცნებამ, ევროპაში რა თქმა უნდა? სად მიდიხართ, როცა ხარისხიანი და ეფექტური მკურნალობა გჭირდებათ, რა თქმა უნდა, ევროპასა და ამერიკაში? სად გრძნობთ თავს დაცულად, ლაღად უსაფრთხოდ? ვისი დახმარების იმედი გაქვთ, როცა ქვეყანას უჭირს? აი, როცა რუსეთი თავს გესხმით, მამებს, ძმებს და შვილებს გიკლავენ, ევროპის და ამერიკის რა თქმა უნდა, და არამც და არამც რუსეთის. მაშ რა ქვია იმას, როდესაც საუკეთესო მეგობარს ზურგს აქცევ, ატყუებ მის მცდელობას უკეთესი ქვეყნის აშენებაში დაგეხმაროს არაფრად აგდებ და მეტიც ეუბნები არ მჭირდები არაფერშიო ჩემთვის პირადად ამას ღალატი ქვია. ღარიბაშვილი დასავლელ პარტნიორებს ღიად ესხმის უკვე თავს და მათ ნაციონალური მოძრაობის სატელიტებს, ზედაპირულ აქტორებს, მიკერძოებულ დამკვირვებლებს უწოდებს. ეს ხელისუფლება არ სჯერდება იმას, რომ ხალხს ყოველდღიურად აღარიბებს, გენოციდს უწყობს.
ახლა უკვე ღიად უპირისპირდება ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორებს. იტყუება შინ და გარეთ, ამბობს, რომ ქართული სასამართლო ბევრ ევროპულ სასამართლოს ჯობია. არადა სწორედ სასამართლოს რეფორმების პირობით უნდა გადმოსცემოდა ხელისუფლებას ევროკავშირის მორიგი დახმარება 75 მილიონი ევრო, რომელზეც ამ ჭკვიანმა ბრძენს არ ვიტყვი, ბრძენი მარტო მისი პატრონია, აი ამ ჭკვიანმა პრემიერმა განაცხადა, რომ აღარ სჭირდება ქვეყანას ეს დახმარება. საოცრად დუხს ეკონომიკაო. ეს იმ ქვეყნის პრემიერმა ყოველდღე 70 კაცი რომ უკვდება, ათასობით ინფიცირებულს ვერ შველიან, გაღარიბებული ხალხი ნაგვის ურნებში რომ იქექება, ზოგი ქვეყნიდან გაიქცა და დანარჩენები კი გასაქცევად არიან მზად. და იმისთვის, რომ ეს დაღმასვლა, სიღარიბე ინსტიტუციების ჩამოშლა, ადამიანების უიმედობა დაესრულებინა, ამ ქვეყნის სამწუხაროდ ხელისუფლებას მხოლოდ რეფორმების გატარებას თხოვდნენ ევროპელი პარტნიორები ფინანსური დახმარების მიღების სანაცვლოდ. ქართულმა ოცნებამ კი ძალაუფლების შესანარჩუნებლად რეფორმები არ გაატარა და მეტიც, დოკუმენტები ერთმანეთის მიყოლებით ახია თავზე საქართველოს მეგობრებს. რაც შეეხება მორიგ ტყუილს, მაღალ ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით, გასულ წელთან შედარებით სრული ლოკდაუნი რომ იყო ქვეყანაში, მართლაც არის ზრდა. ოღონდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გასულ წელთან შედარებით. და კიდევ ერთი ტყუილი, მილიარდზე მეტი გვაქვს ბიუჯეტში, აკუმულირებულიო, რომ ამბობს ღარიბაშვილი. როდის მოახმარეთ ეგ ბიუჯეტი ხალხს? რა გაუკეთეთ? სად არის ეგ მილიარდი? მხოლოდ სარიელი სიტყვებია და მეტი არაფერი. მატყუ არა ხართ ბატონო პრემიერო, ტყუით როგორც ყოველთვის. და ამაზეც აუცილებლად უნდა აგოთ პოლიტიკური პასუხი. არა მარტო ამ ტყუილებისთვის, არამედ ლექსოს მკვლელობისთვის, მოსახლეობის ამ დღეში ჩაგდებისთვის და ქვეყნის რუსეთიზაციისთვის უნდა აგოთ პასუხი. ამ და სხვა პოლიტიკურ თემებზე გავაგრძელებთ საუბარს სტუმრებთან. ვისაუბრებთ იმაზეც, რომ გიორგი გახარიამ საკუთარი თავი თბილისის მერობის კანდიდატად დააყენა. ამაზე ოცნების პასუხები უკვე გვაქვს. მამუკა მდინარაძემ განაცხადა, რომ მელიასთვის გადადგა და მელიას მეორე ტურში გადასათრევად იწყებს ბრძოლას. რა შეცვლის გახარიას ფაქტორი ამ არჩევნებზე? ამ თემაზეც ვისაუბრებთ სტუმრებთან, გადაცემის მეორე ნაწილში ნათია მეზრიშვილი იქნება ჩემი სტუმარი. და წარმოგიდგენ ჩემს პირველ სტუმარს ხატია დეკანოიძე, ქუთაისის მერობის კანდიდატი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი, პარლამენტის დეპუტატი. ხატია, მოგესალმები, მადლობა იმისთვის, რომ ხარ დღეს ჩვენთან ერთად. ხატია, ბევრი თემაა საინტერესო და სასაუბრო, რა თქმა უნდა დღეს, აი თუნდაც ის, რომ სულ ცოტა ხნის წინ გიორგი გახარიამ საკუთარი კანდიდატურა თბილისის მერობაზე დაასახელა. რაც შეცვლის ეს მაინტერესებს, უკვე თავს დაესხა ქართული ოცნება, მას ძალიან ღიად, იმაზეც იყო საუბარი, რომ რაღაც გარკვეული ფინანსურ და გარიგებაზე ჰქონდა მას მოთხოვნა ქართულ ოცნებასთან, ანუ ჩვეულ სტილშია შეიძლება ითქვას ქართული ოცნება. როგორ ფიქრობ პირველ რიგში ეს მაინტერესებს, ძალიან საინტერესო იყო, რომ ნიკა მელიას მეორე ტურში გადასათრევად შემოვიდა გახარია ველზე. მოგესალმებით. დაბრუნებას გილოცავთ ეთერში. მადლობა. იცით რა, მე მესმის, რომ ძალიან ბევრი საკითხია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ეხლა დღეს ჩვენი საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის რაც არის, ეს არის ქალბატონიკა რუსულ ორბიტაზე დაბრუნება და პირდაპირ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია და მე ამიტომაც ჩემი მონოლოგი მიუძღვენი ამ თემას. სულად გეთანხმებით პირდაპირ ასე ვთქვათ, ღია დაპირისპირება დასავლეთთან და პირდაპირ საქართველოს ისტორიაში ალბათ ყველაზე უფროსეთი კომიკური ფიგურა, ვისაც პრემიერ-მინისტრი ჰქვია და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ იგი არ არის რეალობაში არ წარმოადგენს საქართველოს ასე ვთქვათ პრემიერ-მინისტრს, იგი არის კლეპტოკრატიის და ოლიგარქიული წყობილების მთავარი შემოქმედის ბიძინა ივანიშვილის უშუალო ყურმოჭრილი მონა და სწორედ მის გამონათქვამებს ახმოვანებს, რაც გულისხმობს იმას, რომ მეტად დააცალკევონ საქართველოს ჩვენს ძალიან მნიშვნელოვან ღირებულებებს და ყველაზე მნიშვნელოვანი საქართველოს მოსახლეობის 80%-ის ასე ვთქვათ არჩევასთან ნებას. ამიტომ ეს არის საგანგაშო ჩვენთვის და ყველა ადამიანისთვის და მე მინდა ეხლა ორი სიტყვით სანამ გახარიაზე გადავალთ თქვა ერთი რამ. და თქვა ის რომ გახარიაზეც უნდა ვისაუბროთ აუცილებლად და ნიკამელიას განცხადებაც უნდა იყოს ზუსტად ნიკას განცხადებაც იქნება აუცილებლად კი ბატონო პირდაპირ ეთერში არ გეკითხებით რაზე ისაუბრებს ნიკა ისაუბრებს თვითონ და გააკეთებს განცხადებას, მაგრამ მანამდე მე მინდა ვთქვა ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, იმიტომ რომ ეს მტკივნეული საკითხია ყველა ასე ვთქვათ საქართველოს მოქალაქისთვის. ჩვენ რატომ საუბრობთ იმას, რომ ეს არჩევნები არ არის ჩვეულებრივი მუნიციპალური
ოფიციალური არჩევნები. მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ თამასა დაეგდო და ხარისხი დაეგდო ამ არჩევნებისთვის, ჩვენ საუბრობთ, რომ თითოეული საქართველოს მოქალაქე უნდა მოვიდეს ხმამისცეს ოცნების წინააღმდეგ პროდასალურ ოპოზიციის რომელი პარტიასაც უნდა არ აქვს მნიშვნელობა იმისთვის, რომ 43%-იანი ისე ვთქვათ ბარიერის ქვემოთ ჩვენ ჩავტოვოთ ოცნება. ეხლა ამას რამდენად აქვს მნიშვნელობა იმ ფონზე რა განცხადებებსაც ვიცნებ. ვიზვისმენ ქართული ოცნებისგან მე მინდა იყო თუ გუშინ, როდესაც ირაკლი ყოყაყიძემ კიდევ ერთხელ თქვა, რომ 1%-იც რომ ავიღოთ ამ არჩევნებზე, თვითმმართველობის არჩევნების შედეგი არ განსაზღვრავს არაფერს და ზოგადად ვადამდელ არჩევნებზე ზედმეტია ლაპარაკი, დღესაც დააყოლა ღარიბაშვილმა, რომ სამწლიანი აღმშენებლობის პერიოდი იწყება, იმიტომ რომ არ იქნება არანაირი არჩევნები ამ 3 წლის განმავლობაში. ანუ მან მინდოდა მისვლა და აქ ასე ვთქვათ, დასკვნით ჩემს წინადადებაში აუცილებლად მაგაზეც მოგახსენებთ. ანუ ამ რეფერენდუმში ჩვენ ვირჩევთ, რომ საქართველო ან გადარჩება, თავის ევროპულ მომავალს, ასე ვთქვათ, დაუბრუნდება, ზუსტად ამ სიტყვის ხმარება მიწევს, იმიტომ რომ ეხლა აცდენილია ევროპულ მომავალს, ან საქართველოს თითოეული მოქალაქე იპოვებს ჩვენს ქვეყანაში კეთილდღეობას, სოციალურ განვითარებას, პერსპექტივას ახალგაზრდები რომ დაცლილია მთელი ქვეყანა, ან ჩვენ შემოbrundებით იქ, სადაც რეალურად მაგალითად ჩვენმა მეგობრებმა, სტრატეგიულმა პარტნიორებმა, უკრაინელებმა და მოლდოველებმა რამოდენიმე წლის წინ დააღწიეს თავი და მოლდოვამ სულ ახლახანს. მაგალითად, მე მახსენდება მხოლოდ და მხოლოდ ორი შემთხვევა, რომელიც იყო, მათ შორის აი სანქცია, რომელიც დაუწესა ახლა ევროკავშირმა ღარიბაშვილის ხელისუფლებას და ეს სანქცია გულისხმობს, რომ ის დახმარება 75 მილიონი რომ არის ეს სანქცია, თუ დე-ფაქტო სანქცია. ეგ მინდოდა მეთქვა. მოდი ამაზე ვისაუბროთ. პირველ რიგში მართლა მაინტერესებს გახარიასთან დაკავშირებით თქვენი აზრი და ამაზე აუცილებლად ვისაუბროთ. ეს უნდა იყოს დღეს ჩვენი საუბრის ძირითადი თემა. სანქცია და ორი შემთხვევა, როცა გითხარი. არა, მე არასოდეს არ მოვრიდები ვარ გახარიაზე საუბარს, მე ჩემი ჩამოყალიბებული აზრი მაქვს მასზე, მაგრამ სანქცია რატომ არის გეტყვით? ორი შემთხვევა მახსენდება, როდესაც ესეთი სანქციები იყო. პირველი ეს იყო 2018 წელს, მე სოციალურ ქსელში დავწერე დღეს. უკეთრად 2013 წელს, როდესაც აზაროვის მთავრობამ იანუკოვიჩის დავალებით უარი თქვა, ზუსტად ესეთივე, ასე ვთქვათ, გამართლება იყო და მე ასოცირების ხელშეკრულება გააუქმეს, გვახსოვს ალბათ და შემდეგ მეორე ეს იყო 2018 წელს და მე იქ გავხდით კიშინევში, როდესაც აი ზუსტად ეს სანქცია დააკისრა მაშინდელმა ევროკავშირმა ტექნიკური დახმარების შეჩერების სახით. ამიტომ შესაბამისად, ეხლა რაც მოყვება ამ ყველაფერს ჩვენ ძალიან კარგად გვესმის და მათ შორის ხელისუფლებასაც ესმის. რაც შეეხება იმას, როდესაც ამბობენ, რომ არჩევნები არ იქნება, ქალტონა ეკა, შეხედეთ მათ ყველა გამონათქვამს. მოდი ჩავრთოთ ნიკა მელია, მოვისმინოთ განცხადება. არამედ საქართველოს ისტორიულად განსაზღვრული არჩევანია და მეტიც, ეს არ არის მხოლოდ პრაგმატული არჩევანი. ეს ჩვენი იდენტობის განუყოფელი ნაწილია. ჩვენ არ მივილტვით ევროპისაკენ მხოლოდ იმიტომ, რომ იქ სიმდიდრეა, განვითარებული ეკონომიკა, ყველაზე სრულყოფილი განათლება და ჯანდაცვის სისტემა. არც მხოლოდ იმიტომ მივილტვით, რომ ახალგაზრდებს დასავლეთში ყველაზე მეტი პერსპექტივა აქვთ მათი ნიჭისა და უნარების გამოსავლენად. და არც მხოლოდ იმიტომ მივილტვით, რომ ხნიერი ადამიანები ყველაზე უკეთ არიან იქ დაცულები. საქმე იმაშია, რომ ჩვენ თავად ვიყავით და ვართ დასავლური ცივილიზაციის განუყოფელი ნაწილი და სვლა ევროპისკენ ჩვენთვის სახლში დაბრუნებაა. ჩვენი კულტურა, ჩვენი ხელოვნება, ჩვენი მწერლობა ევროპული მრავალფეროვნების ერთ-ერთი განუყოფელი და უნიკალური ფერია. ჩვენი სახელმწიფოს ძლიერება, ჩვენი ოქროს ხანაც ხომ დასავლეთთან არის დაკავშირებული და გაჭირვების დროსაც იმედის თვალი ყოველთვის დასავლეთისკენ ჰქონდათ მიყობილი ჩვენს დიდ ქართველებს, სულხან საბას, ილიას, იაკობ გოგებაშვილს და სხვა კიდევ დიდ ქართველებს. ჩვენ ვართ ერი, რომელმაც მთელი თავისი ისტორიის მანძილზე არაერთხელ და ძალიან მკაფიოდ დავაფიქსირეთ, რომ დასავლური ერი ვართ და არასოდეს ავირჩეთ სხვა გზას. ჩვენ ეს დავადასტურეთ არა მხოლოდ ღრმა წარსულში, არამედ უახლეს ისტორიაში. ჩვენ ეს დავადასტურეთ მაშინ, როდესაც 1918 წლის 26 მაისს დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ. ჩვენ ეს დავადასტურეთ მაშინ, როდესაც 1918 წელს ევროპაში ერთ-ერთმა პირველებმა მივანიჭეთ ქალებს საარჩევნო უფლება
და ჩავატარეთ თავისუფალი და მრავალპარტიული არჩევნები. დავადასტურეთ მაშინ, როდესაც 1921 წელს მივიღეთ ევროპის ყველაზე პროგრესული კონსტიტუცია. დავადასტურეთ მაშინ, როდესაც 1924 წელს ქაქუცა ჩოლოყაშვილის მეთაურობით ავუჯანყდით ბოლშევიკებს და დავადასტურეთ მაშინ, როდესაც 1999 წლის 9 აპრილს ჩვენი სიცოცხლის ფასად პირველი დამანგრეველი დარტყმა მივაყენეთ ბოროტების იმპერიას და უზარმაზარი ნაბიჯი გადავდგით დამოუკიდებლობის კვლავ მოსაპოვებლად. და მაშინაც დავადასტურეთ, როდესაც 91 წლის 9 აპრილს აღვადგინეთ დამოუკიდებლობა და ზვიად გამსახურდიამ წარმოთქვა ისტორიული სიტყვები. მაშინაც დავადასტურეთ, როდესაც 99 წელს გავხდით ევროპის საბჭოს წევრი ქვეყანა და უკვე ზურაბჟვანია თქვა ისტორიული სიტყვები. დავადასტურეთ მაშინ, როდესაც 2003 წელს მშვიდობიანი ვარდების რევოლუციის გზით დავამარცხეთ რუსული გავლენის კორუმპირებული ხელისუფლება და შეუმდგარი მართლაც სახელმწიფოდან გავხდით წარმატებული ქვეყანა, ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი. ასე რომ დასავლური გზიდან გადახვევა ძვირფასო მეგობრებო არა გეოპოლიტიკური არჩევანია საქართველოში, არამედ საკუთარ თავზე, საკუთარ იდენტობაზე უარის თქმა. ძვირფასო მეგობრებო, ძალიან მინდა კარგად გავიაზროთ ერთი რამ. დასავლურ და ევროპულ განვითარებაზე კონსენსუსია თანხმობა ჩვენ საზოგადოებაში იმდენად მაღალია, რომ ვერც ერთი პოლიტიკური ძალა ვერც ერთ დროსა და სივრცეში ვერ გეტყვით ღიად და გახსნილად, რომ ჩვენ აღარ გვინდა ევროპა და დასავლეთი. ვერ გეტყვით. მაგრამ მისი ქმედებითა და ღირებულებებით შეგიძლიათ უტყუარად ამოიცნოთ, ვინ გადაუხვია საქართველოს საიმედო ევროპული ვექტორიდან, ვინ გვაგუებს ნელ-ნელა აზრს, რომ შეგვიძლია უარი ვთქვათ ევროპაზე. ყველა, აბსოლუტურად ყველა ავტორიტარულ და ოლიგარქიულ რეჟიმს თუნდაც საწყის ეტაპზე სიტყვითა და დეკლარაციებით პროდასავლურს უდგება ეს მომენტი, რომ ღიად უნდა თქვას უარი ამა თუ იმ ფორმით ევროპულ გზაზე. ეს მომენტი აუცილებლად დგება, რადგან ეხლა თუ გინდა ქვეყანას ერთი კაცი და მისი მორჩილი მთავრობა მართავდეს და თუ გინდა ოპოზიციისგან და სამოქალაქო სექტორისგან მუდმივად მტერს სახავდე და თუ გინდა სამოქალაქო აქტივისტებს უსწორდებოდე, თუ გინდა სასამართლო კლანი დაკონტროლო ქვეყანა მანამ სანამ არ მოგბეზდება, აუცილებლად და გარდაულად დადგება მომენტი, როცა მოგიწევს უარი თქვა დასავლეთთან ერთად სიარულზე. რადგან ევროპის ღირსეულ წევრად ყოფნა და რუსეთის მსგავს ჩამორჩენილ ავტორიტარულ და ბნელ პროვინციად ყოფნა ერთდროულად ერთად უბრალოდ არ გამოდის. ეს აქსიომა. ჩვენ გვახსოვს ეს გადამწყვეტი მომენტი, როგორ დადგა რამდენიმე წლის წინ უკრაინაში. როცა იანუკოვიჩის კრეპტოკრატიულმა რეჟიმმა ვეღარ შეათავსა თავისი რეალური ზრახვები და ევროპული რიტორიკა და შედეგად რა მოხდა? შედეგად დამარცხდა. ჩვენ გვახსოვს იგივე პროცესები მოლდოვაში და დასავლური ძალების გამარჯვება არჩევნებში. ეს მომენტი დგება აქაც, დგება ჩვენ სამშობლოში, დგება საქართველოში. ოლიგარქ ივანიშვილს აღარ გამოსდის ორმაგი თამაში და თვალთმაქცობა. აღარ გამოსდის, რომ თან ასოცირების ხელშეკრულებაზე, ევროკავშირის მედიაციით მიღებულ შეთანხმებებზე, რეფორმებზე ისაუბროს და თან პარალელურად ხელისუფლება შეინარჩუნოს. გაყალბებით, ძალადობით, გაუქმებული ინსტიტუტებით შეინარჩუნოს ხელისუფლება. მტრად დასახული სახალხო დამცველითა და მესამე სექტორით, ფიზიკურად ნაცემი მედიით და გათელილი სასამართლოთი შეინარჩუნოს ხელისუფლება. ამიტომაც ჩვენ ხედავთ და თვალყურს ვადევნებთ რას? საჯაროდ როგორ ამცირებენ საქართველოს დასავლელ მეგობრებს და ხან გიჟმანტასებს უწოდებენ და ხან აი სულ ბოლოს ესტონეთს ურჩიეს მიხედონ საკუთარ თავს იქ ბალტიისპირეთში და ჩვენ შეგვეშვა. როგორ არაფრად მიაჩნიათ ჩვენი მეგობრების წუხილი და სენატის კონგრესის, ევროკავშირის შეფასებებს საჯაროდ როგორ დასინიან ამას ვადევნებთ თვალყურს პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში. თავზე როგორ გადაახიეს ევროპას 19 აპრილის შეთანხმება, ამასაც ვადევნებთ თვალყურს. და ბოლოს მუქარა და შანტაჟი, რომ საერთოდ არ გვადარდებს ევროკავშირის დახმარება და ჩვენი კოოპერაციის პროგრამა. და ამ დროს რა ხდება? ამ დროს მეორე მხარეს რას ვადევნებთ თვალყურს? მეორე მხარეს ჩვენ ხედავთ მარბიელთა ჯგუფებს თბილისის შუაგულში და ხედავთ ევროკავშირის დამწვარ დროშას. ამ ყველაფერს ბოლო უნდა მოიღოს, მაგრამ როდის უნდა მოიღოს ბოლო?
ბოლო უნდა მოეღოს 2 ოქტომბერს. ეს ღირებულებითი ცივილიზაციური ბრძოლა იქნება და არა ადგილობრივი არჩევნები. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ შესაძლოა არ მოგწონდა 19 აპრილის შეთანხმება და ეს არც არასოდეს დაგვიმალავს არც მე და არც ჩემს მეგობრებს და რატომ არ მოგწონდა? რადგან არ გჯეროდა და ბუნებრივია როცა არ გჯერა ვერ მოიწონებ იმას ისიც არ გჯერა. არ გჯეროდა რომ ოლიგარქი ივანიშვილი რამე სერიოზულ რეფორმას განახორციელებდა. არ მოგწონდა ამნისტიის უსამართლო კანონი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამწუხაროდ, ძალიან სამწუხაროდ ბევრ რამეში მართლები აღმოჩნდით. იმის ჩათვლით, რომ ქართული ოცნება არაპირებდა თავისი ხელმოწერის პატივისცემას და ეს მხოლოდ დაძაბულობის დროებითი ჩახსრობა იყო და არა კრიზისიდან გამოსავალი. მაგრამ ახლა ყველა დეტალი მნიშვნელობას კარგავს და ფერმკრთალდება მთავარ სალთქნეთთან შედარებით. ბოლო დღეების მოვლენები ევროკავშირის დახმარებაზე უარი ყველაფერს თავის სახელს არქმევს თუ არ არქმევს უფასო მეგობრებო. რა თქმა უნდა არქმევს. მე მინდა აგიხსნათ რომ 300 მილიონ ლარზე მნიშვნელოვანი ანუ იმ 75 მილიონ ევროზე გულისხმობ ამის უკან რეალურად რა დგას? ამის უკან ჩამალული პოლიტიკური განაცხადია. საერთოდ არაფრის შუაშია საგარეო ვალზე შეთხზული ტყუილები. საერთოდ არაფრის შუაშია რაც ღარიბაშვილმა და კობახიძემ თქვეს. აქ მთავარი პოლიტიკური განაცხადია მეგობრებო. და რა არის ქართული ოცნების ეს მთავარი პოლიტიკური განაცხადი? არაფრის ფასად აღარ გვინდა ევროპული რეფორმები. ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნა უფრო წინა ვიდრე დასავლეთთან ურთიერთობაო. ეს არის მათი მთავარი პოლიტიკური განაცხადი. ესაა ღია განაცხადი საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილებაზე. სწორედ ეს ბოლო განცხადებები რომ დახმარებას არ იღებენ თურმე რაც ევროპული გზიდან გადახვევის საბოლოო და ყველასათვის ნათელი მტკიცებულებაა. გახდა ბიძგი, რამამაც მეც და ჩემი მეგობრებიც მიგვიყვანა გადაწყვეტილებამდე რომ გადავდგათ ნაბიჯი რომელიც კიდევ უფრო დაგვაახლოვებს და შევკრავს ყველას ვისთვისაც ძვირფასია საქართველოს ევროპული მომავალი. მიუხედავად 19 აპრილის დოკუმენტში ჩვენთვის მიუღებელი გარკვეული დებულებებისა რის გამოც აქამდე ჩვენ ხელი არ მოგვიწერია ამ შეთანხმებისთვის არსებული უმძიმესი სახელმწიფოებრივი რისკების შეფასების შემდეგ მივიჩნევთ რომ შექმნილ მდგომარეობაში ვალდებული ვართ დავდგეთ საკუთარ მოსაზრებებზე და წინააღმდეგობებზე მაღლა და ხელი მოვაწეროთ 19 აპრილის შეთანხმებას. ჩვენ ნაციონალური მოძრაობა ხელს ვაწერთ 19 აპრილის შეთანხმებას, რითიც ვაცხადებთ ჩვენს მზაობას და ხაზს ვუსვამთ ჩვენს რწმენას, რომ სხვა პროდასავლურ ოპოზიციურ ძალებთან ერთად გავიმარჯვოთ 2 ოქტომბრის რეფერენდუმში. ჩვენ ნაციონალური მოძრაობა ხელს ვაწერთ შეთანხმებას, რომ არ ახდეს ქართული ოცნების ოცნება და დასავლელი პარტნიორები ამ არასაიმედო ხელისუფლების გამო არ დისტანცირდნენ ქართველი ხალხისგან, რაც საბოლოოდ მხოლოდ ქვეყანას დააზიანებს და ქართველ ხალხს. ასე უფრო გავიმარჯვებთ და შევინარჩუნებთ ჩვენი ქვეყნის ცივილიზაციურ არჩევანს. იყოს დასავლური ოჯახის წევრი. გავიმარჯვებთ და ავაშენებთ განვითარებულ დიდარ დემოკრატიულ საქართველოს. ისე კი სინამდვილეში ევროკავშირი საქართველოს მხრიდან ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობის გამოაცხადებს უარს დახმარების გაცემაზე და არა პირიქით. ქვეყნის ცუდი ხელისუფლება აქვე უნდა გავითვალისწინოთ ძვირფასო მეგობრებო რომ სახადია. თითოეული ჩვენგანისთვის ქვეყნის ცუდი ხელისუფლება არის სახადი, ხოლო სტრატეგიული არჩევანი მარადიული ღირებულებაა. დღეს ამიტომაც ამ დოკუმენტზე ხელმოწერით ჩვენ გვინდა ნათლად და ცალსახად განვაცხადოთ, რომ არ მივცემთ უფლებას ქართულ ოცნებას გაექცეს საკუთარ ხელმოწერილ ვალდებულებას 53%-იანი ბარიერის ვერ გადალახვის შემდეგ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნის შესახებ. ძვირფასო მეგობრებო, ქართველებო, თანამემამულეებო, სხვა არჩევანი უბრალოდ არ არსებობს. მოდით 2 ოქტომბერს რეფერენდუმზე და გააკეთეთ არჩევანი. გააკეთეთ არჩევანი დასავლეთის სასარგებლოდ. მოდით რეფერენდუმზე და უარი უთხარით რუსეთს. მოდით რეფერენდუმზე და დაიცავით თქვენი სამშობლო და მისი მომავალი. მოდით რეფერენდუმზე და შემოხაზეთ ნებისმიერი 51-ის გარდა. ხალხთან ერთად, ჩვენ საზოგადოებასთან ერთად, ევროპელ და ამერიკელ დიპლომატებთან ერთად, სხვა პარტნიორ ოპოზიციურ პარტიებთან ერთად, ჩვენ სხვა გამოსავალს არ დავუტოვებთ ივანიშვილს გარდა რიგარეში არჩევნებისა. დიახ,
2 ოქტომბერი რეფერენდუმი იქნება. დიახ, ოცნება მარცხდება ამ რეფერენდუმში. დიახ, მთელი პოლიტიკური სპექტრი ამ საკითხში ერთად ვართ და დიახ, დასავლეთი ჩვენს გვერდით დგას. და აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას ჩვენი ხელმოწერით დავადასტუროთ, რომ ერთი თვის თავზე ჩვენ რეფერენდუმზე გავდივართ და 53%-იანი ბარიერი იქნება ის განაჩენი, რომელსაც ქართველი ხალხი გამოუტანს ხელისუფლებას. ეს მთავარი საკითხი უკვე წონის ახლა ყველაფერს. ერთ მხარეს ვართ ჩვენ ყველა, ოპოზიცია, საზოგადოება, დასავლეთი. მეორე მხარეს ივანიშვილი და რუსეთი. ეს ბრძოლა, ხალხო, კითხვის ნიშნები აღარ არის. და ჩვენ ყველა ხალხი, ვინც ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ, აუცილებლად მოვიგეთ ბრძოლას 2 ოქტომბრის რეფერენდუმში და თაობებს, რომლებიც დღეს სახეზე ვართ და ცოცხლები ვართ და ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, აი ამ ხალხს ჩვენ უნდა გვიამაყებოდეს, რომ განგებამ მოგცა შესაძლებლობა გავაკეთოთ დიდი საქმე სახელმწიფოსთვის და ეს შესაძლებლობა ჩვენ თაობას ეძლევა 2 ოქტომბრის. 2 ოქტომბერს გვეძლევა ყველანი რეფერენდუმზე და ყველანი გამარჯვებისთვის. დიდი მადლობა. მაშასე ეს იყო ნიკა მელია, ჩვენ უსმენდით ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს ნიკა მელიას, რომელმაც განაცხადა, რომ 19 აპრილის, ანუ ეგრეთ წოდებული შარ მიშელის დოკუმენტს ნაციონალური მოძრაობა უერთდება და აწერს ხელს. ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება ახატია, მოვისმინეთ გარკვეული არგუმენტები ნიკასგან და კარგია, მე შემიძლია რამდენიმე საკითხი დავაზუსტო ამ შემთხვევაში, რა გახდა განმსაზღვრელი. ანუ ეს უარი დახმარებაზე უარი თქვეს დახმარებაზე ქართულ ოცნებას გულისხმობ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებები მოვისმინეთ ყველამ გახდა თუ არა გამსაზღვრელი თქვენთვის რომ შეერთებოდით აი ამ დოკუმენტს ჩვენთვის განსაზღვრელი ახლა მე ყველა სიტყვას ვეთანხმები რაც ნიკამ თქვა და ძალიან კარგად ახსნა ჩვენი გადაწყვეტილება ახლა აღარ არის იმისი გარჩევის დრო მართლაც რა იყო წარსულში ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი აქ არის ფასეულობათა დაპირისპირება და დაპირისპირება სად გვინდა ჩვენ წასვლა გვინდა თუ არა ევროპაში ჩვენი ესე ვთქვათ არჩევანი ისტორიული რაც იყო თუ ჩვენ გვინდა დავრჩეთ იქ მოტივტივე რეგიონში მოტივტივე რაღაცნაირად ჭაობში მყოფი ქვეყანა. ამიტომ ეგ აქ განცხადებაზე თქვენთვის იყო ბოლო წერტილი და ბოლო წვეთი რომ ეს ქვეყანა აკდა დასავლურ ორბიტას. განცხადებაზე უარი ეს ხო არ იყო მხოლოდ და მხოლოდ უარი სესხზე. ეს იყო სანქცია პირველი, ეს იყო ღიად, ესე ვთქვათ, ღიად შეურაცხყოფა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების და საქართველოს მოქალაქეების ნების და ეს იყო ღია განცხადება და სხვათა შორის ეს დადასტურდა ლავროვის განცხადებით და რუსეთის ესეთი სტრატეგია ზოგადად რუსეთის სტრატეგია არის როდესაც შენ მასთან ალიანსში ხარ აუცილებლად რუსეთი აი ესე ტალახში ამოგავლებს ხოლმე ამიტომ ჩვენი გადაწყვეტილება ეხა მე ბევრის დამატება ნამდვილად არ შემიძლია ნიკამ ნიკამ თქვა ასეთი რამ არ გჯერა არ მოგწონს 19 აპრილის შეთანხმება არ გჯერო და არ მოგწონს მაგრამ სახელმწიფო რისკების შეფასების შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ხელი მოგვეწერა და შევერთებოდით ამ დოკუმენტსო. მე კითხვა მაქვს და მინდა რომ აი ამ კითხვაზე შეძლების და გვარად მაინც მიიღო პასუხი. თქვენ აქამდე ეჭვი გეპარებოდათ რომ ეს ქვეყანა რუსეთისკენ მიდიოდა და აი ეს უარი გახდა ბოლო წერტილი. ანუ უარის არ თქმის შემთხვევაში ქართული ოცნებიდან დახმარებაზე უარის არ თქმის შემთხვევაში მოაწერდით თუ არა ხელს აი ამ დოკუმენტს. შეუერთდებოდით თუ არა. მოდით ესე ვთქვათ რომ ზუსტად აღნიშნა ნიკამ და ამაში ვთანხმები რომ რა თქმა უნდა როდესაც თანამშრომლობს პოლიტიკური ძალა და ხელისუფლება რუსეთთან ეს ყოველთვის სააშკაროზე გამოდის როგორც მოხდა იანუკოვიჩის პირობებში იმიტომ რომ იანუკოვიჩიც ესე პროდასალური განცხადებებით მოვიდა პლახატნუკიც ესეთი დემალიანსი პროდასალური განცხადებებით მოვიდა მაგრამ დგება ნამდვილად მომენტი და ისევე ამ სიტყვებს გავიმეორებ როდესაც მათ აღარ შეუძლიათ ამის დამალვა იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ასოცირების ხელშეკრულება ჩვენ გვაქვს უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან ჩვენ ვართ ჩვენი 80% მოსახლეობის ელოდებით რომ აი ამ ყველაფერს შეიძლება საფრთხე უკროს ამ ნაბიჯის შემდეგ დამასრულებინეთ აი ეხლა ზუსტად თქვენ რომ მეკითხებით ანუ რას უერთდებით რა არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის ეს არის რეფერენდუმი ამ შეთანხმებიდან ხო ძირითადი ნაწილია არა ხატია შეუერთდებოდით თუ არა იმ შემთხვევაში თუ არ იქნებოდა უარი ევროკავშირის დახმარებაზე ქართული ოცნების მხრიდან ეს მაინტერესებს ჩვენ უერთდებით ამ შეთანხმებას მაშინ როდესაც საქართველოს მომავალი დადგა აშკარად საფრთხის წინ და ეს უნდა
გადავტეხოთ ჩვენ რეფერენდუმზე. ამიტომ ეხლა მე შეთანხმების დეტალებში ნამდვილად არ წავალ, ჩემი აზრი მოსმენელი გაქვს ძალიან ბევრჯერ. ერთადერთი რაც შემიძლია უთხრა ჩვენს თვითოულ მოქალაქეს ეს არის ის, რომ 53%-იანი რეფერენდუმი მიუხედავად ქართული ოცნების განცხადებებისა, თქვენ პირველი კითხვა დამისვით ამასთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ ყობახიძე, მდინარაძე ესე ჩამოდგებიან, გადმოდგებიან და ამაზე საუბრობენ, ეს არის მათთვის, აი დამასრულებინეთ, ეს არის მათთვის ძალიან მძიმე ფსიქოლოგიური და მორალური, ასე ვთქვათ, ბარიერი. ამ ფსიქოლოგიურ და მორალურ ბარიერს ესენი ვერ გადავლენ, ვერც ფიზიკურად არჩევნებზე და ვერც ეხლა ვერ გადალახეს ეს ფსიქოლოგიური და პოლიტიკური ბარიერი, იმიტომ რომ ეს ხო გამჯდარია საქართველოს მოქალაქეების, ასე ვთქვათ, ცნობიერებაში. ამიტომ ჩვენ სწორედ ამ რეფერენდუმზე მიერთებით, მოდით რეფერენდუმზე მიერთება დავარქვათ, ეს არის ის, რომ ჩვენ რეალურად უნდა გადავტეხოთ ჩვენი ქვეყნის საფრთხე ნამდვილად ესე ხერხემალში და ნამდვილად ვადამდელ არჩევნებამდე უნდა მივიდეს. როგორ უნდა მიხვიდეთ ვადამდელ არჩევნებამდე? ამ კითხვას სვავ ყველა პოლიტიკოსთან, რომელიც არის ხოლმე ჩემთან ეთერში, თუმცა მაინც საბოლოოდ მაინც ვერ ვიგებ როგორ უნდა ვადამდელ არჩევნებამდე. მოდი გახარიას დაუბრუნდეთ და ესეც მეგეჭვით როგორ უნდა მივიდეთ? აი მაგალითად გოლი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მაგაზეც ჩემ გულწრფელად მოგახსენებთ. კიდევ ვიმეორებ, პირველი ჩვენი ქვეყნის მომავალი არის ეხლა რეფერენდუმზე და სასწორზე, ნამდვილად ეს ყველას ესმის უკვე, არა მხოლოდ ადგილობრივ დონეზე, და ეროვნულ დონეზე, არამედ ყველა ადამიანმა იცის, რომ საფრთხეა ქართული ოცნება მათთვის პირადად ოჯახის საფრთხეა და უსაფრთხოების და კეთილდღეობის მიმართულებით ისინი ვერ იქნებიან კარგად, ჩვენ ვერ ვიქნებით კარგად, თუ ქართული ოცნება და კლეპტოკრატია დარჩება ხელისუფლებაში და მეორე, როგორ უნდა მივიდეთ? მე გეტყვით, თქვენ იცით, რომ მე კანდიდატი გახლავართ ქუთაისში და ძალიან ამაყი ვარ ამით, იმიტომ რომ მე ნამდვილად ჩემს მეგობრებთან ერთად ვარ ბრძოლის ველზე და ჩემი მთავარი ამოცანა ნამდვილად ქუთაისში, ჩვენი მთავარი ამოცანა სხვა პროდასალურ პარტიებთან ერთად მიუხედავად დიდი განსხვავებებისა, კი, ჩვენ შორის და სხვადასხვა უთანხმოებისა არის რა, რომ ყველამ ერთად მეტი ხმა მოვიტანოთ 53%-იან კალათაში, ანუ პროპორციულ სიაში, მერებმა მოვიგოთ ეს არჩევნები და ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული ოცნება დავშალოთ მისი ლეგიტიმაცია მორალურად. ქალტონიკა, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ხა ქართული ოცნება 53%-ზე მეც და ქვედა ზღვარზე რო დარჩება, როგორ წარმოგიდგენიათ მათი შიდა, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაცია გამყარდება და ესეთ გონორზე იქნებიან. ჯერ ეს უნდა მოხდეს და მოდით ხა ამ კითხვაზე მიპასუხეთ, იმიტომ რომ გახარია თუ არა ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მაშველი რგოლი ოპოზიციისთვის. თქვენ ჩემი დამოკიდებულება ბატონ გახარიაზე იცით და მის პარტიაზე, მე მას ოპოზიციურ, ასე ვთქვათ, ოპოზიციურ ველზე ნამდვილად არ განვიხილავ და ეს არის ადამიანი, რომელიც პირველი პასუხისმგებელი არის 20 ივნისის, ასე ვთქვათ, უმძიმეს მოვლენებზე, მაგრამ რა თქმა უნდა, თუ ჩვენ თვალს გადავავლებთ მათ შორის, ასე ვთქვათ, ისტორიას, რომელიც ჰქონდათ აი მართლა ქართულ ოცნებას, ფაქტია, რომ ეს მათთვის, ასე ვთქვათ, თბილისში განსაკუთრებით და ეროვნული მასშტაბით არ არის სასიამოვნო, ასე ვთქვათ, მოცემულობა და განვითარება. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, ახლა ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის პოლიტიკური პროცესი. პოლიტიკური პროცესის საერთო მიზანი არის, ანუ ჩვენი პარტიის, ჩემი მეგობრების და პროდასალური ოპოზიციის, მე გახარიას ამ ველზე არ განვიხილავ, საერთო მიზანი არის, რომ ჩვენ რეფერენდუმზე დავამარცხოთ ქართული ოცნება, მივიდეთ ვადამდელ არჩევნებამდე. ანუ სიტუაციური მოკავშირე გახდა ამ არჩევნებზე გახარია ოპოზიციის. ისეთ რა, მე ხა დიდი წარმოდგენა მის, ასე ვთქვათ, რაღაც შესაძლებლობებზე, ანუ როგორ მობილიზაციაზე ხმების ნამდვილად არასდროს არ მქონია, მაგრამ გულწრფელად გეტყვით, რომ კი, რაღაც ხმებს წაართმევს ქართულ ოცნებას, ანუ ეს ვინ არიან ეს ადამიანები, ვისაც, ხა მე მაგალითად ვიცნობ ქართული ოცნების მომხრეებს, ხა ჩვენ ერთ ქალაქში ვცხოვრობთ, ერთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ეს რაღაც ხმები არ იქნება ისეთი პროცენტი, რომელიც მეორე ტურის შესაძლებლობის შანსს იძლევა. მეორე ტური მაგალითად საერთოდ არ შეიმჩნია დღეს გახარია მე განცხადება არ მინახავს კახაკალაძე არის ჩემთვის იმ ძალის წარმომადგენელი, რომელიც ასე ვთქვათ, რომელსაც ემხრობა ლავროვი, ამიტომ კახაბერკალაძის განცხადება ჩემთვის ეხა იგივეა, რაც ყობახიძის განცხადება. შესაბამისად, მე გეტყვით ერთ რამეს. ამ შემთხვევაში გახარიასგან ერთი რაც მინდა ვთქვა ის, რომ თბილისში ლიდერად დადგომა და სხვა შორის დააყენა პარლამენტის წევრები, ეს კარგია, ანუ თვითონ პოლიტიკურად, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მოცემულობისთვის. მე ის ოპოზიციურ ველზე არ მიმაჩნია, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, პროდასალური ოპოზიციის კონკურენტი, არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ მას აქვს ძალიან სერიოზული პასუხისმგებლობა და დანაშაული ამ ქვეყნის წინაშე და პირველი გითხარით ეს არის 20 ივნისი, მაგრამ თუ შევხედავთ, არა მხოლოდ გახარიას გამო, ქალბატონო ეკა, თქვენ უნდა იცოდეთ რა ხდება რეგიონებში ზოგადად. ეხლა
თქვენ ხო ჩვენ უყურებთ ზემოდან ეროვნულ დონეზე ხო ამ ყველაფერს, მაგრამ რეგიონებში იცით რა ხდება? რეგიონებში ხდება ის, რომ სუსიც კი, მივლენილი სუსის ჯგუფებიც კი რეგიონში, რომლებიც აკონტროლებენ ხოლმე მთელი საარჩევნო პროცესს და შიდა პარტიულ ორგანიზაციებს, ეს სუსის ჯგუფებიც კი ვერაფერს ვეღარ ხდებიან. ხალხი, როდესაც აი ხედავ ეს მაგალითად ქუთაისზე შემიძლია გითხრათ, იციან ვინ არის, ესე ვთქვათ, მერობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან, რომელსაც არაფერი არ გაუკეთებია იმ ქალაქისთვის, გადათხრილი, გაუბედურებული, კორუფციაში ჩაფლული ქალაქი, დამცირებული ქუთაისდები პარლამენტის წართმევით, ძალიან დიდი ბოჭი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რომ მონოლითი აქვს ქართულ ოცნებას, ყველა პოლიტიკურ ძალას, მით უმეტეს ამ ქვეყანაში პრორუსულ პოლიტიკურ ძალას მომავალი არ აქვს, ქალბატონო ეკა. და ჩვენ ნახეთ ძალიან პრორუსულ პოლიტიკურ ძალად მიგაჩნიათ. ეხლა ამ წუთას ნახო, მე ამ წუთას საუბრობ, ასე ვთქვათ, ქართულ ოცნებაზე, გახარიას პარტია პროდასალურ ძალად მიგაჩნიათ თუ პრორუსულად? არა, მე გახარიას ძალა 20 ივნისის შემდეგ პროდასალურ ძალად არ მიმაჩნია. გულწრფელად გეტყვით. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, ამ ქვეყანაში პროდასალურ ძალებს, პრორუსულ ძალებს უკაცრავად მომავალი არ აქვს. ამ ქვეყანაში რუსეთს მომავალი არ აქვს და ჩვენი გადაწყვეტილებაც სწორედ იყო ეს, რომ რეალურად მიუხედავად უმძიმესი, ასე ვთქვათ, ჩვენთვის, მათ შორის ამინისტია და ასე შემდეგ, რომ ჩვენ ვირჩევთ იმ მომავალს, რომელიც არის არჩეული საქართველოს მოსახლეობის. რომელიც არის ხალხის არჩევანი ამ ქვეყანაში. მადლობა ძალიან დიდი ხატია, დიდი მადლობა. ამას რა თქმა უნდა უკვე შემდგომაც მოყვება შეფასებები. ძალიან საინტერესო იყო ეს ნაბიჯი ქართული ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ხელმოწერაზე შეერთება და არ გვაქვს ხოლო ჩვენი პარტიის წინაშე. ჩვენ პასუხისმგებლობა გვაქვს ამ ქვეყნის არჩევანის ხატია დეკანოიძე. მომავლის წინაშე და ყველ ჩვენი ძალა, როგორც ასეთი მე რას ვფიქრობდი წარსულში, ვფიქრობ და ამას მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენი ძალა არის ის ძალა, რომელმაც საქართველოს ჩააყენა ამ ევროპულ ფერხულში პირველად. ამიტომ ეს არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა ხატია დეკანოიძე, ქუთაისის მერობის კანდიდატი, პარლამენტის წევრი, ნაციონალური მოძრაობიდან. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით უკვე გიორგი გახარიას პარტია საქართველოსთვის ერთ-ერთი წევრის და ასევე გლდანის მაჟორიტარობის კანდიდატთან ერთად. ნათია მეზრიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი, მასთან ვისაუბრებთ რა თქმა უნდა, რატომ თბილისში გიორგი გახარია და ყველა იმ ბრალდებაზე, რომელიც სულ წოთა ხნის წინ ქართული ოცნების წევრებმა წაუყენეს უკვე გიორგი გახარიას. ნახოთ რას გვიპასუხებს, დაგველოდეთ აუცილებლად ძალიან საინტერესო ინტერვიუ გველოდება.